მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, ახალ ამბებს თათია სამსონიძე გაგაცნობთ. 2014 წლის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 223.000 ლარით შეივსო. სახელმწიფო ტრანსფერით გამოყოფილი თანხა სოფლებში ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარებას მოხმარდება. ამ და სხვა საკითხებზე საკრებულოს ხდომაზე იმშელეს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომა გაიმართა. დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ სამ საკითხზე იმსჯელეს. 2014 წლის დამტკიცებულ ბიუჯეტში ცვლილებები შევიდა. ფისკალური დოკუმენტი სახელმწიფო ტრანსფერით 223.399 ლარით გაიზარდა. აღნიშნული თანხა სამშენებლო სამუშაოების განხორციელებას მოხმარდება. კერძოდ სტიქიისგან ნებული ინფრასტრუქტურული ზარალის ანაზღაურებას. თქვენ მოგესწრებათ, რომ ჩვენთან სტიქიათ ზარალი მიიღო მაღალმთიანმა სოფლებმა, განსაკუთრებით გვიახლოვდება ციტრუსის პერიოდი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ხელი არ შეეშალოს ამ ციტრუსებთან დაკავშირებით, ამიტომ მივიღეთ გაწყვეტილება, რომ ყველა ის სოფელი, სადაც არის ციტრუსი და სადაც არის მიუვალი გზები, გზები გაკეთდება აუცილებლად. ეს მოხდება უკვე, დაიწყება ხვალდამი ამ მნიშვნელოვნები და უკვე ადამიანებს არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ იქნებათ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის რიგგარეშეს ხდომაზე შესყიდვების გეგმაში შეიტანეს ცვლილება, რომელიც დეპუტატებმა ერთხმად დაამტკიცეს. ოზურგეთში სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს დახმარება გაეწიათ. ჰუმანიტარული ტვირთი მათთვის წითელმაჯვარმა გამოყო და ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით დაარიგა. გუშინ საქართველოს წითელი ჯვრის ოზურგეთის რაიონული ორგანიზაციისა და ადგილობრივი ხელისუფლების გამგეობის წარმომადგენლებმა ოზურგეთში სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს ამანათები დაურიგეს. ამანათების ყუთში როგორც სასურსათო ჰიგიენური საშუალებები, ასევე სამზარეულოს ნივთები და ლეიბები იყო განთავსებული. ამანათის საერთო ჯამში ოზურგეთის მუნიციპალიტეტში 50 ოჯახს დაურიგდა. ეს უარეს დიდი მნიშვნელობა აქვს, ასეთ დახმარების დიდი მადლობა ზუსტად. მაყოფილი ვარ ყველანაირად დახმარებისათვის, ყველა მხარში ამომიდგა, ყველა გაიზიარა ჩემი გაჭირება, სულ ყველა ჩემს გვერდში იყო. ეს მოხდა სოფლის წარმომადგენლების შუამდგომლობებით, სადაც ზოგადად ყველაზე მეტად გაჭირებული ადამიანები იყვნენ იმ კუთხით, რომ სტიქიამ ვინც მეტად დააზარალა. რაც ყველაზე მთავარია, ასეთი ტიპის თანამშრომლობა, როგორც თვითონ ქალბატონები აღნიშნავენ, წითელი ჯვრის წარმომადგენლობა აღნიშნავს, არ ყოფილა ოზურგეთის რაიონში და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით ეს გადავა უფრო მჭიდრო თანამშრომლობას და მომავალშიც ამ ტიპის დახმარებებს გავაგრძელებთ აუცილებლად, რომელიც ძალიან დიდ სიკეთეს მოუტანს ოზურგეთის მოსახლეობას. წითელი ჯვარი ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მსგავსი ტიპის ჰუმანიტარული აქციების ჩატარებას რეგიონის მასშტაბით კვლავაც გეგმავს. დღეს ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ინოვაციების და განვითარების ფონდმა პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაცია ახალი პროექტის გაცნობას ისახავდა მიზნად. სახელმწიფო 3.0 ინოვაციების ახალი ტალღა, ასე ქვია ახალ პროექტს, რომლის განხორციელება მალე დაიწყება საქართველოს მასშტაბით. პროექტი მიზნად ისახავს საინიციატივო ჯგუფების ჩამოყალიბებას, რომლებიც იმუშავებენ კონკრეტული პრობლემების გადაჭრაზე. პროექტი განხორციელდება 12 თვითმმართველ ქალაქში და 5 მიმართულებით იმუშავებს. ყველა მსურველს ექნება საშუალება მიიღოს მონაწილეობა საკუთარი ქალაქის ჯანდაცვის, განათლების, სამართალდამცავი სისტემის, ეკონომიკის, სახელმწიფო სერვისების განვითარების სტრატეგიული გეგმის შემუშავებაში. პრეზენტაციას ოზურგეთში სტუდენტები, მოსწავლეები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დაესწრნენ. მე როგორც რიგითი მოქალაქე, ჩემო მეგობრებო მომიწვიეს და ძალიან სიამოვნებით დავთანხმდი ამ გამოწვევას. ხედავ აქტივობას ახალგაზრდა თაობის და მჯერა, რომ ეს ადამიანები ჩაერთვებიან ამ პროექტში და თითეული ახალგაზრდა შექმნის თავისი მუნიციპალიტეტისთვის, თავისი სოფლისთვის გააკეთებს ერთ კარგ საქმეს. ისინი პირველ რიგში მიიღებენ განათლებას და ეს ადამიანები განვითარდებიან და ეს ადამიანები არიან ხვალ ჩვენი ქვეყნის მომავალი. ჩვენ თვლით, რომ თუ გსურს, რომ ხვალინდელი ჩვენი სახელმწიფო იყოს ძლიერი და იმ თანამედროვე გამოწვევების წინაშე, რომლის წინაშეც დღეს მთელი მსოფლიო დგას, ჩვენ ვიყოთ მზად ამ გამოწვევების მისაღებად, ჩვენ გვჭირდება ისეთი ახალი თაობის ლიდერების გაჩენა აბსოლუტურად ყველა დონეზე, იქნება ეს სახელმწიფო დონეზე, საქალაქო, სარაიონო თუ სოფლის დონეზე, და ჩვენ ვართ მზად, რომ ამ ახალი თაობის ლიდერებს მივცეთ ყველანაირი შესაძლებლობა, რომ ხვალზე სწორედ მათ ჩაიბარონ და მართონ ჩვენი რაიონები, ქალაქები და საერთოდ სახელმწიფო. პროექტში ჩართვა შეუძლია 16 წელს ზემოთ მოქალაქეებს. პროექტში მონაწილეობისათვის აპლიკაციების მიღება უკვე დაწყებულია და 30 ნოემბრის ჩათვლით გაგრძელდება.
ოზურგეთში სახალხო დღესასწაული ალეგრობა გაიმართა. ქალაქში იმდენად მრავალფეროვანი გარემო იყო, რომ ნებისმიერი ადამიანი იპოვიდა თავისი გემოვნების შესაბამის გასართობს. დღესასწაულზე ოზურგეთის საპატიო მოქალაქეები აირჩიეს. ალეგრობა, ოზურგეთობა ულამაზესი სახალხო დღესასწაული გამოდგა. ქალაქის თეატრალურ მოედანსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე უამრავი გასართობი იყო მოწყობილი. საგანგებოდ დამონტაჟებულ სცენაზე მთელი დღის განმავლობაში კონცერტი მიმდინარეობდა, რომელშიც ერთმანეთს ვოკალური ნომრები, ქორეოგრაფიული და ფოლკლორული ანსამბლები ენაცვლებოდა. ჩვენ მუსიკალური სკოლის აღსაზრდელები ვუერთებით ამ დიდ სახალხო ცენტრს და მინდა მთელ საქართველოს და კერძოდ გურულებს მიულოცო. ულოცავ ყველა ოზურგეთელს დღევანდელ დღეს, ალეგრობის დღესასწაულს და მიხარია, რომ ამდენი ჩვენი თანაქალაქელი გახდა ამ ლამაზი ღონისძიების სანა მონაწილე და ვისურვებდი, რომ ასეთი გამოცოცხლებული მენახოს ჩემი ქალაქი ყოველ დღე, როგორც დღეს არის. ჩვენს ქალაქში მიხარია, რომ დღეს ძალიან ლამაზი დღე არის. ეს დღე უკავშირდება ქალაქში ძველი, დაკარგული და უკვე აღდგენილი დღესასწაულის ალეგრობის დაბრუნებას, თუმცა ამ დღესასწაულის აღდგენის ცდელობა 2011 წელს იყო, მაგრამ ახლა მე ვფიქრობ, დღეს უფრო ქალაქური იერი შეიძინა მან. ჭადრების ბაღში ღვინის, ჩაის და წიგნის ფესტივალი, სპორტული ასპარეზობები, ფოტოების და ყვავილების გამოფენა იყო მოწყობილი. აქვე ნახავდით ხალხური რეწვის ნიმუშებსაც. ხიარულება დღესასწაულს ქუჩის მსახიობების მიერ გამართულმა წარმოდგენამ შემატა. მათ სანახაობას იქ მყოფი მაყურებლები შეუერთდნენ, ამით განსაკუთრებით ბავშვები ჩადნენ მაყოფილები. გურულების ენაკვიმატობასაც არ ჰქონდა საზღვარი. მე ვეღარ გეტყვი ისეთი გადასარევი დღეია, რაც არ უნდა გშიოდეს. ამ ფერდროზე გამძღარი ყარ ვიზიახ. გურულ სიმღერას ვთქვათ ერთი გურიაში, შეიძლება ვთქვათ? არა, სიმღერა დაიწყოთ. მივალ გურიაში. მივალ შედეიწყა მე გეტყვი რაც. მივალ გურიაში მარა სულმა, სულმა წინწინ გეიმარა. მიმდი ედარ დაბრუნდა დარცმი ყოქთამად ბარადა. დღის ბოლოს ოზურგეთელების განწყობაზე სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოსული სახელმწიფო ანსამბლი ბასიანი და ანსამბლი მეტეხი ზრუნავდა. სცენაზე მათ გამოჩენას ქალაქელების დიდი ოვაციები მოჰყვა. ამავე დღეს საფუძველი ჩაეყარა ახალ ტრადიციას, რომელიც ყოველწლიურად საპატიო ოზურგეთელის გამოვლენას ითვალისწინებს. წლევანდელ ოზურგეთობაზე 6 ადამიანი: მერაბ ბერძენიშვილი, ანზორ ერქომაიშვილი, ეთერ ქადეიშვილი, არსენ კეჭაყმაძე, ლიანა შეწირული და თემურ ჯახვა გახდა ამ საპატიო ჯილდოს მფლობელი. ველიში და მიულოც ოზურგეთელს დღევანდელი დღესასწაული, რომელიც ასდგა გარკვეული წლების შემდეგ. ეს არის სიხალის ეთელი მოსახლეობის გამოსულია დიდი პატარა სულ ქალაქში და ზეიმობთ ოზურგეთლობაზე. ამ პირველ დღესასწაულზე ვაგირჩევენ პირველ მოქალაქეთ, რომ იყვნენ ასე და საპატიო მოქალაქეთ. ეს დიდი დამსახურება, ჩემთვის დიდი ვალდებულება და მოვალდებულოს მომავალში ჩემი ენერგია ყველაფერ მოახვალო ჩემ ქალაქს, ჩემს ოზურგეთს, ჩემს გურიას და არ დავიშურებ ენერგიას, რაც ცოდნა გამოსწინა მას ყველაფერს გავაკეთ. ღონისძიება ქალაქის მერიის განათლების, კულტურისა და გენდერული თანასწორობის სამსახურის ორგანიზებით შედგა. დღეს რუბრიკა ახალგაზრდა რეპორტიორი სოფელ ნატანებში საკუპრიას უბანში გზის სარეაბილიტაციო სამუშაოების შესახებ მოგვითხრობს. ასევე რუბრიკის ფარგლებში ახალგაზრდა რეპორტიორი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ აკეთში აკეთელების პრობლემაზე, უწყლობაზე გვესაუბრება. ამდენად ბიჭებო, დიდი მადლობა რესპუბლიკის სამთავრობოს, რაიონის სამთავრობოს, გამგებელ ჭანუღაძეს, ადგილობრივ წუნებელს, ილოთავაძეს, დეპუტატ დავით ხელოსმე, გამოიჩინა დიდი ნდობა, დიდი ინიციატივა აკეთებს ჩვენი სოფლის სასწავლებლებს და ხალხი მადლიერია და ყველაფერს გავაკეთებს ხალხი, რომ ჩვენ ამას ხარით დუჭიროთ და გვერდში დუდგეთ ჩვენ.
გაკეთეთ? აბებია. ალია მოდიდა, აბებია. ბლაშლანგი და გინდა. ბასენი კი გვაქვს, მაგრამ წყალი არ მოდის. თავრობას თხოვთ, დაგვეხმაროს. თელიზაფული უწყლოთ ვიღავით. გეთებითან ბასეინი გეიშალა, წყალი აღარ მოდის. უწყლოთ ვარ ზაფხულობით. და თხოვთ, რომ დაგვეხმაროს წყალი თავობაზე. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის დროა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე პარასკევამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.